გამარჯობა. ეს გადაცემა 3W-ა. მე კი მის წამყვანი ლაშა გოგიშვილი. ჩვენს პირველ გადაცემას, რომელიც დაახლოებით 3 თვის წინ გავიდა ეთერში, ძალიან დიდი გამოხმაურება მოჰყვა. მოგეხსენებათ, მის მერე ჯერ არ დადეგები, შემდეგ არჩევნები, მერე კიდევ არჩევნები იყო და ბოლოს და ბოლოს შევხვდით ჩვენ საყვარელ მაყურებელს. დღეს რამოდენიმე საინტერესო სიუჟეტ შემოგთავაზებთ. ერთ-ერთ სიუჟეტზე ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა მარიამ ქაფიაშვილმა იმუშავა. სხვათა შორის ამბავი, რომლის შესახებაც მან უნდა გვიამბოს, სამწუხაროდ ყურადღების მიღმა დარჩა ქართულ მედიას, მაგრამ არა უშავს. ამ ვაკუუმს ჩვენ შეგივსებთ. ჩვენ ვიპყრობებით აგრარულ უნივერსიტეტში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებელია საქართველოში. აი აქ რამდენიმე თვის წინ დიდი სტუმრიანობა იყო, ვინაიდან ამ უნივერსიტეტმა უმასპინძლა ქიმიის საერთაშორისო ოლიმპიადას. ამ წელს ოლიმპიადაზე 84 ქვეყანა დარეგისტრირდა. გარდა ამისა, ჩვენმა მოსწავლეებმა საკუთარ ქვეყანაში მათთვის უფრო კომფორტულ გარემოში იასპარეზეს. საქართველოში ჩამოვიდნენ უცხოელი მოსწავლეები, მენტორები, მთავარი მენტორები, სამეცნიერო დამკვირვებლები, ჯამში 700-დან 800-მდე ადამიანი. წელს ჩატარებული ოლიმპიადა მნიშვნელოვანი იყო იმითაც, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში საქართველოს ნაკრების გუნდის წევრმა კომაროვის სახელობის სპირტის ფიზიკა-მათემატიკის 199 საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლემ საბა თავდგირიძემ ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ეს არის 2011 წელი. 2011 წელს შემოთავაზეს, რომ იქნება, მოდი ერთად ვიფიქროთ, ან თქვენი იფიქრო, როგორ შეიძლება საქართველოს გახდეს ამ იმის წევრი. რო გადავხედე იმ დოკუმენტაციას, როგორ შეიძლება ქვეყანა გახდეს ამ ოლიმპიადის წევრი, იქ არის ორი ალტერნატივა. ქვეყანა უნდა წარადგინოს ან ოფიციალურმა სტრუქტურამ, ან რაღაც ასოციაცია მინიმუმ. ასე კერძო რაღაცა გუნდი მიიღოს იქ მონაწილეობა, საერთაშორისო რეგულაცია ამას კრძალავს. ავდექით ერთადერთი მაშინ რაც შემეძლო, მაშინ ახალი დაფუძნებული ქონა ჩვენს საქართველოს პროფესიონალ ქიმიკოთა ასოციაცია და ამ ასოციაციის სახელით მივწერე წერილი სამეცნიერო კომიტეტს. ის სამეთვალყურო კომიტეტი ყავს იმათურად, რომ ჩვენ საქართველოს გვაქვს სურვილი რომ მივიღოთ და ჩვენ რო გითხარით რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის. გამოგზავნეს აპლიკაციის ფორმა და ეს აპლიკაციის ფორმა იყო მინიმუმ ალბათ 60 გვერდიანი დოკუმენტი. და როცა გაიგეს, რომ ჩვენ ქვეყანა გვაქვს 2000 სკოლაზე მეტი და ამ 2000 სკოლიდან 13 ტურად ტარდება და ის დამკვირვებლების ტურის სისტემა გვაქვს, დალუქული ბილეთი მიდის და ეს ეხსნის. ძალიან გავყვი რატო არ იყავით აქამდე წევრი. 2014-ში უკვე ჩვენ წავედით პირველი ნაკრებით. ამ ოლიმპიადას ქონა რამოდენიმე, ერთის რომ ქვეყნის ნომადობა გაიზარდა, მეორე საქართველოს უნიკალური შემთხვევა იყო, რომ ოლიმპიადის მიერთებიდან მესამე წელს მასპინძელი გამხდარიყოს. ეს ნონსენსია. მინიმუმ 3 წელი ადრე უნდა ქონდეს წესით განაცხადი შეტანილი. ჩვენ შევიტანეთ მესამე წლიდან უკვე მასპინძელი გავხდით. მონაწილეობიდან მესამე წელს მედალი ავიღეთ, რაც სხვა შემთხვევებში რაღაც წესი არ ხდება ხოლმე. და ყველაზე მთავარი კიდე იყო ეს რაც ისეთი, რომ აი ამ თაობამ ძალიან ბევრი თავის თანატოლი ნახა, ან თითქმის თანატოლი, რომელთაც აი ამ ქვეყანაში დღესაც აგრძელებენ ურთიერთობას, აქვთ მიმოწერა და ხვალდაზე მათი გზებს არ გადაფარავენ ერთმანეთს, ან მათი რაღაც კვლევით ინტერესები, ეს კიდე მომავალი საკითხია. როდესაც ელიზბარმა მკითხა, რომ შევძლებდით თუ არა ამ ოლიმპიადის ჩატარებას, ყველაზე დიდი სირთულე პრაქტიკული ტურის ჩატარება, იმიტომ რომ უამრავი რეაქტივი, ჭურჭელი, სამუშაო ადგილი ჭირდება. მერე ყველაფერი ამას მომზადება უნდა, დახარისხება, ხსნარების დამზადება, თითოეულ ადგილზე ჩამორიგება, იმის გაკონტროლება, რომ ყველა მონაწილეს ერთნაირი კომპლექტი უდევს თუ არა, შესაბამისად საფიქრალი იყო ამაზე. დაახლოებით 5-10 წუთის შემდეგ თქვით, რომ შევძლებთ, რომ ავწონდავწონეთ ყველაფერი. პირველ რიგში ეს იყო, რომ აგრარულ უნივერსიტეტში საკმაოდ კარგად მოწყობილი ლაბორატორიებია და არის იმის ფართი, რომ თქვათ 280-300 სამუშაო ადგილი ერთდროულად მომზადდეს ამისათვის. საბოლოოდ ისე მოხდა, რომ აი ყოველგვარი პრობლემის გარეშე მომზადდა ეს სამუშაო ადგილები, უპრობლემოდ ჩაიარა ასევე პრაქტიკულმა ტურმა. დაახლოებით 700 ადამიანი ჩამოვიდა საქართველოში და ისინი აგრარულ უნივერსიტეტში იყვნენ 2 დღე, ერთი პრაქტიკულ ტურზე და მეორე თეორიულ ტურზე და დანარჩენი იყო ექსკურსიები, მოგზაურობა საქართველოში. დაათვალიერეს თანხა, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ დახარჯა, ხო, ისევ საქართველოში დარჩა, იმიტომ რომ იმათ უამრავი სუვენირები იყიდეს იქ, ჩვენი საჭმელები დააგემოვნეს და ასე შემდეგ. ზუსტად ამ ოთახში ჩატარდა ამ ოთახში ვიყავი ოლიმპიადაზე პრაქტიკულ ტურში, სადაც ვიმყოფებით ახლა და ეს იყო ჩემი მაგიდან.
ნუ რასაც ხედავთ ამ ჭურჭელთან მიხდებოდა ურთიერთობა თვითონ ოლიმპიადა გაგრძელდა 10 დღის განმავლობაში და ბევრად უფრო მხიარული და საინტერესო გამოვიდა ვიდრე ამას ველოდებოდი. თვითონ ქიმიის ნაკრებისთვის 4 კაციანი ნაკრების შერჩევა იწყება ეროვნული სასწავლო ოლიმპიადით, რომელიც არის სამტურიანი. მესამე ტურში უკვე პირველი 10 კაცი, როგორც მე-10 კლასიდან, ასევე მე-11, მე-12-დან ირჩევა და ტარდება უკვე სანაკრებო ორტურიანი ოლიმპიადა. ამის შემდეგ 4 ნაკრების წევრი და 4 რეზერვის წევრი ირჩევა და გადიან ორკვირიან ასე ვთქვათ მეცადინეობას, რომელიც გრძელდება მთელი დღის განმავლობაში. ასეთი დონის ოლიმპიადა ჩემთვის იყო პირველი გამოცდილება და რა თქმა უნდა, როცა ოლიმპიადაზე გადიხარ, არ უნდა იფიქრო ისე, რომ რაღაც შედეგს ვერ დადებ. ნაკრები კარგად მოემზადეთ და იმედებიც ჰქონდათ და გავამართლე, ანუ რასაც ველოდებოდი, ის გავაკეთე. ერთი სიტყვით, ქართული დელეგაცია შემდეგ წელსაც მიიღებს ამ ოლიმპიადაში მონაწილეობას და გვპირდებიან, რომ უკეთეს შედეგებს დადებენ. დიდი მადლობა მარის ამ საინტერესო სიუჟეტისთვის. როგორც მის ნამუშევარში ჩანს და ისედაც ცხადია, რომ ჩვენი განათლების სისტემა საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს ახალისებს. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ამ თემაზე ჩემი ერთ-ერთი მეგობარი გვანცა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. ახლა მე ვამუშავებ ვიდეო მასალას, რომელიც ავიღე პლასტიკური ქირურგის დავით ქრიტიშვილის კლინიკიდან. როგორც ჩანს, მან თავის დროზე ქიმია და ბიოლოგია კარგად ისწავლა და ახლა ერთ-ერთი წარმატებული ექიმია. ხშირად განათლებენ, რა ჯობია იყო ბუნებრივი თუ გალანაზე ქირურგიული ჩარევით. რას ფიქრობთ ამაზე? ბუნებრივობა რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ მაშინ ესე შევხედოთ. ადამიანმა გაიჭრა, მიიღო რაღაცა ტრამვა, ხო? და სახეზე აქვს ნაწილური. მოდი დავარქვათ მაშინ ამას ბუნებრივობა და არ გავაკეთებთ ნორაკებს, ან კიდე მოდი მივმართოთ პლასტიკურ ქირურგს და გავაკეთოთ ჩარევა და გამოვასწოროთ ეს რაღაც დეფექტი რაც იქნება, ხო? ანუ განსხვავება არის ამაში და ერთ-ერთი რაც არის, რომ არ უნდა იყოს გადამეტებული. გადამეტებული არ უნდა იყოს. თუ რაიმე კეთდება პლასტიკურ ქირურგიაში, ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს ისე რომ იყოს ბუნებრივი. ბუნებრივთან ძალიან ახლოს, რომ მისული რომ როცა გაკეთდება რაღაც, რომ ვერავინ ვერ შეამჩნიოს ისო და ვერავინ ვერ თქოს, რომ ეს არის გაკეთებული. აი ეს არის თავი. რთულია შეუცვალო ადამიანის გარეკნობა? არ არის რთული გარეკნობა შეუცვალო, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ეს ბუნებრივობა უნდა იყოს დაცული, რომ ბუნებრივთან იყოს ძალიან ახლოს, იმიტომ რომ ძალიან დროს არ აქვს წარმოდგენა, რომ როგორ შეიძლება აქვს უბრალოდ რაღაცა მიზანი, რომ უნდა რომ აი ის ვიღაცას გავდეს, მაგრამ იმ ვიღაცის რო გავდეს ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, ამიტომ ესე იმათ არ ხდება. მაგრამ ყოველთვის ქირურგები უნდა ვეცადოთ და უნდა გავაკეთოთ ისე, რომ გადამეტებული არაფერი არ გავაკეთოთ. უთხოვია პაციენტს თქვენთვის ისეთი რაც მას არ მოუხდებოდა. კი, ძალიან ბევრჯერ და მე ყოველთვის ელოდები უყარს და არ ვთავაზები ამ ისეთ პროცედურებს. არც პროცედურებს და არც ოპერაციებს. აბანერებთ თუ არა ამ ადამიანებს? კი, ძალიან. დიდი ხანია ამ პროფესიაში ხარ? 14 წელიწადია მე ვარ ამ სფეროში. რა გამოცდილებით დაიწყეთ საქართველოში? მე მუშაობდი კიევში, უკრაინაში. ვარ ზოგადი ქირურგიით დავიწყე და შემდეგ გადავედი პლასტიკურ ქირურგიაში. იქ გავიარე ორდინატურა, იქ დავიწყე მე მუშაობა პლასტიკურ ქირურგიაში და შემდგომ მიღებული ცოდნა ჩამოვიტანე აქ საქართველოში და ვაგრძელებ მოღვაწეობას ქართველი ხალხისთვის. აბა ბევრი საინტერესო რამ გადაგდათ თავს, რომელმეს ხომ არ გაიხსენებთ? ყველაზე ბედნიერი ჩემ ცხოვრებაში რაც მოხდა ეს არის რომ ჩემთან მოვიდა პაციენტი, რომელსაც მე გავუკეთე ოპერაცია და რამდენიმე დღეში პაციენტი ხდება ჩემი ცოლი. I want to call the stars down from the sky. I want to live a day that never dies. I want to change the world only for you. All the ამ ვიდეოში არის ისეთი მომენტი, როდესაც შევეცადე მცირე ინტრიგა შეგვეტანა და ბატონ დავითს პოლიტიკოსების სურათები მიუტანთ. კითხვა იყო ასეთი, რა შეუძლია მათ გარეკნობაში, მაგრამ ამ დროსაც კი ჩვენმა რესპონდენტმა პაციენტის უფლებები დაიცვა.
პირველად არცაც მე ვეუბნები პაციენტს, ყველა პაციენტს, რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია. აქ რაც ხდება, აქედან ეს არსად არ გადის. დიდი მადლობა გვანცას. ახლა კი განათლებას დაუბრუნდეთ. ბავშვებისთვის მნიშვნელოვან და საინტერესო თემას გაცვლით პროგრამებს. მარიამ ლომაურძე ერთ-ერთ სკოლაში იმყოფებოდა, საიდანაც ბავშვები ესპანეთში მიემგზავრებოდნენ. ამას წარსულ დროში იმიტომ ვამბობ, რომ ეს სიუჟეტი მათ წასვლამდეა ჩაწერილი. ისინი უკვე ქალაქ სალამანკაში იმყოფებიან და იღრმავებენ ესპანური ენის ცოდნას. უძველესი ქალაქი სალამანკა, რომელიც ქვეყნის მნიშვნელოვან კულტურულ ისტორიულ ცენტრს წარმოადგენს, დასავლეთ ესპანეთში მდებარეობს. ის გამოირჩევა განსაცვიფრებელი ხედებით, რომლის დიდი ნაწილიც ქვიშის ქვებია. სწორედ ამ ქვების გამო ტურისტები მას ოქროს ქალაქსაც ეძახიან. ჩვენი პროექტი, კონკრეტულად სკოლის ერთ-ერთი პროექტი, სერვანტესის სახელობის გიმნაზია IHS-ის გახლავთ ის, რომ ჩვენ ტრადიცია გვაქვს თანამშრომლობთ უკვე დიდი ხანია სხვადასხვა საგანმანათლებლო ცენტრებთან, კონკრეტულად ახლა ჩვენ აზედაც საუბრობთ, ეს არის ქალაქ სალამანკაში კოლეგიო დე ლიბეს ასეთი ცენტრი გახლავთ სასწავლო. ჩვენ გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული, რის ფარგლებშიც გვაქვს გაცვლითი პროგრამები, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს მოსწავლეებს შეუძლიათ მიიღონ განათლება, აიღონ სერტიფიკატი იქ, გარდა ვთქვათ რაღაცა სასწავლო ღონისძიებებისა, არის ძალიან ბევრი შემეცნებითი კონკრეტული ღონისძიებები, რითაც საშუალება ეძლევათ ბავშვებს გაეცნონ ადგილზე სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებს, ვთქვათ სწავლის სტილი ცოტა სხვანაირად ნახონ, შეიგრძნონ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს უდიდეს გავლენას ახდენს მერე უკვე შემდგომში თუნდაც ენის სრულყოფისთვის, შესწავლისთვის. მოსწავლეებს ეძლევათ საშუალება დაესწრონ მთლიანად სასწავლო პროცესს. სასწავლო პროცესის გარდა დაგეგმილია ექსკურსიები, სხვადასხვა შემეცნებითი ღონისძიებები, სადაც ეძლევათ საშუალება, ვთქვათ, გაეცნონ უფრო ღრმად, შეისწავლონ, ადგილზე ნახონ იმ ქვეყნის კონკრეტული ქვეყნის კულტურა, ვთქვათ, როგორ სწავლობენ მათი თანატოლები, როგორ ცხოვრობენ, ასე ვთქვათ, და ვთქვათ, ჩაერთონ სხვადასხვა აქტივობებში, სასწავლო აქტივობებში, სასწავლო შემეცნებით აქტივობებში, რომელსაც კონკრეტულად ეს ცენტრი სთავაზობს მათ. ეს ამ სასწავლოს კოლეგიო დე ლიბეს, რომელიც მდებარეობს ქალაქ სალამანკაში. ჩვენ ჩავდივართ ოჯახებში და სადაც შემდგომ ჩვენ ვსწავლით კოლეჯში. დღის განმავლობაში ჩვენ ვსწავლით 4 საათი და ასევე დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ მრავალ ღონისძიებაში მივხვდეთ მონაწილეობა, სადაც გავიცნობთ სხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ხალხს. ასე იგი, ერთ-ერთი საუკეთესო სპინის ცენტრია ესპანეთში. ყავთ ძალიან მაგარი ლექტორები, ვიცი რომ ძალიან განსხვავებული პროგრამა აქვს და საინტერესო გაკვეთილები იქნება და ვიცი რომ ერთ-ერთი უსაფრთხო კოლეჯია, სადაც შემიძლია ბოლომდე ვენდო. ეს გოგონები ესპანეთთან ორ კურსში დაბრუნებიან და შემდეგი ტურებისთვის მოემზადებიან. უსვათ მათ წარმატებები. მე კი შემდეგ გადაცემაში მსგავს საინტერესო ამბები დავიბრუნდები. მადლობა მარიამ სამშვენიერი სიუჟეტისთვის. ჩვენი შემდეგი გადაცემა, რომლის შესახებაც მარი გვიამბობდა, იქნება მალე. ხო მართლა, წინა გადაცემიდან მაყურებლის ვალი დაგვრჩა. მოდი, ვნახოთ რაზეა საუბარი. ეროვნული გამოცდები კიდევ რამდენიმე დღე გაგრძელდება. ჩვენ ტელემაყურებელს ვპირდებით, რომ შემდეგ გადაცემაში ამ შედეგებს აუცილებლად შევაჯამებთ. მარშალსე ვასრულებ დანაპირებს და გეუბნებით, რომ ამ სასწავლო წელს 27782 აბიტურიენტი გახდა სტუდენტი. ჩვენ რა თქმა უნდა მათ წარმატებებს ვუსურვებთ, თქვენ კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრას.